არა მიშევს მადლობა. მე შობი? ეზოში ვზივარ. რამდენი ხანია არსად არ ვყოფილვართ მე და შენ, ხო? ო. სამსახურის გამო ვერაფრისთვის ვეღარ ვიცვლიდი. რა თქმა უნდა. ვერც შენთვის. ძალიან დაკავებული ვიყავი. ხო და ავდექი და წამოვედი. ჩემი გულისთვის? ხო. ყოველთვის მქონდა მე შენი იმედი. მართლა? არა რა მართლა. წავედ საქმეები. ხო მართლა. სამსახურიდან კი არ წამოხვედი. გამოგაგდეს. აი ეს, ნახეთ. გოგოებო, მოსაწვევები თუ გინდათ მე თქვენი მეგობრებისთვის ეს მოგცემთ. მოგცემთ მალე ნიკოი შენ გავამართლებ. ეს რა არის? მოსაწვევია სალონის, ნახე. უი, უკვე ხსნით, რა კარგია ყოჩაღლიკა. ხო, ყველაფერზე თვითონ იბინა გააკეთა, იცი რა ლამაზია გაგიჟდები. ხო მოხვალთ, უკაცრავად ეს გავამართლეთ რა. აუცილებლად. შენ და დოდო. კი, კი. აი, სად არის დოდო მართლა? არ ვიცი. მეც ძალიან მაინტერესებს. ლევან, აი ეს მოსაწვევი ჩემი დის სალონის და დღეს არის გახსნა დაპატიჟებული ხარ. ხო, მართლა შენი დის სალონია? ხო, აბა? ხო, რა ვიცი, ვინმე არ მოვიდეს და თქვას ჩემიაო. ე. მოვა, მოვა. ისა, ანჩა, შენ ხომ მოხვალ? სად? რა გინდა, სად უნდა მოვიდე? ჩემი დის სალონის გახსნა რო არის. ვიცოდი რომ რაღაც გამიხარდებოდა. მოხვალ? უფასო ბარათს თუ მაჩუქებთ კი. კარგი. ერთი თვე. ხო, კარგი. კაი, შეიძლება მოვიდე, ვნახოთ. ლალი რატო არ არის დღეს? ა? ლალი, სად არის? რაღაც საქმეები ქონდა და ეტყობა იქ არის. აა. გამარჯობათ. გამარჯობა. ძალიან კარგი რომ ყველანი შევიკრიბეთ. დღეიდან ნიკა ისევ ჩვენთან იქნება. ძალიან მიხარია ტელევიზიაში დაბრუნება და თუ დამიჯერებთ, ყველანი ძალიან მომენატრეთ. ჩვენც. ერთი სიტყვით ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მხარდაჭერისთვის, რაც თქვენ გამოიჩინეთ ნიკას არ ყოფნისას. დიდი მადლობა. და კიდევ, თუმცა სულ ეს მინდა მეთქვა. ნახვამდი, ნახვამდი. ციცინო, მოდი ერთი გამისინჯე, შიშხათი ხომ არ აკვირია? დედა ზაირა, თლას შენაირი ხელი ქონია. არა, ზაირა დეიდამდე ჯერ ბევრი მიკლია. რა კიდოა, დედა დამიძახე თქო. ე, რა ვიცი. ლევანის ჩემი დანახვაც არ უნდადა. ქმარი არ მყავს და. გეყოლება დედა, გეყოლება. რა მოხდა მერე ერთხელ შეცდი ბაღანა. გაგაგიჟებდა ის ზღარია, აბა რა იქნებოდა ხო ვნახე რა ჯიბიდან გავარდნილიც იყო, ჰა? პატარა გოგოს გზიდან აცდენას რა უნდა? რამდენი წლის იყავი მარე? 16-ის. დედა, მთლად ბაღანა გოგო. არ უნდა მოკლა ხა ის ჩემი ქმარი თუ ვინც ხა, ჰა? ტყუილა გუუტეხა გოგოს სახელია? მარე ჩვენი სოფლის ბევრ ქალიშვილ გოგოს ჯობია მარე, ვოთ. მაგის დარდი სულ არ მაქვს ციცინო. არა ისე ქალიშვილი რძალი რა იქნებოდა, მაგრამ ქორწილი რო შეიშალა ის მიხეთქავს მე გულს, აბა. აბა, შენთან რო ჩუჩუმათაა მთელი სოფელი გონია არაფერს ლაპარაკობენ? ო, იმ დღეს საჭირალში რო ვიყავი, რო ბიზონეს გოგო რო, გოგო რას ლაპარაკობენ? ეგ საზიზღრეა. აო და დეიწუნა ლევანია ქალაქელმა გოგომ. მართლა ასე ამბობენ, ვაი, მე მაგათ ვაჩვენებ სეირს. რას ალაპარაკოა ბაღნას რაც ხა პატარა შეეშალათ. შერიგდებიან მერე, მაგრამ ისეთ ქორწილს გადაუხდი, ისეთ ქორწილს გადაუხდი, რომ რობიზონას ჯიშს და ჯილაკს მოელანდება, აბა.